თავდაცვა მინისტროში რეფორმის და ტრანსფორმაციის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის დაწყებული ჩვენ ეროვნული შრების საბჭოსთან კონსულტაციით მათი თანხმობით რამდენიმე თვის წინ ამ რეფორმის პირველი ეტაპი განვახორციელეთ, როდესაც ორი სარდლობა აღმოსავლეთ და დასავლეთის სარდლობა შევქმნით. ამის შემდეგი ეტაპი იყო უკვე ავიაციის და საჰაერო თავდაცვისთვის მიხედვა, თუ შეიძლება ასე ითქვას, და რამდენიმე თვიანი საუბრების შეჯერების გენშტაბთან და სამხედროებთან ერთად ყველა საკითხის დეტალურად გავლის შემდეგ მთავრობამ დაამტკიცა შესაბამისი ცვლილება სარდლობის შექმნის შესახებ. ჩვენ გვეგმავთ, რომ ამ კვირის ბოლომდე უკვე ავიაციის და საჰაერო სარდლობის ახალი სარდალი დაინიშნოს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ივნისის ბოლომდე დასრულდება ამ სარდლობის ფორმირება. ეს უმნიშვნელოვანესი პროცესია, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც საჰაერო თავდაცვა ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია, და გარდა იმისა, რომ პრიორიტეტია, არის საშუალება იმისაც, რომ ამ პრიორიტეტის ხორჩესხმა მოხდეს და რეალური პრაქტიკული მექანიზმებით დატვირთვა. კონტრაქტის ქართულ-ფრანგული კონტრაქტი აქტიურ ფაზაში არის შესული. ამასთანავე ნატო საქართველოს ერთობლივი პაკეტში საჰაერო თავდაცვა და ავიაცია ერთ-ერთი პრიორიტეტია და შესაბამისად ვარშავის სამიტამდე სანამ ახალი საშუალებები, ახალი ინსტრუმენტები იქნება საქართველოსთან მიმართებაში მიღებული და გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს რეფორმა დავასრულოთ და მზადყოფი სრულფასოვანი სარდლობით შევხვდეთ უკვე ახალ გამოწვევებს, რომელსაც ჩვენ პოზიტიურად უყურებთ და პოზიტიურად ველოდებით სამიტის შემდეგ.